უკმეთ დღეები ქალაქში სპორტული ღონისძიებებით იყო დატვირთული. პლეჟის ფეხბურთში ტრადიციული ტურნირი მოეწყო. მასში წარმოება დაწესებულებებისა და უბნების გუნდები ასპარეზობდნენ. ფინალში ერთმანეთს ნინოშვილის უბნის გუნდი, ნინოშვილი და მეტალურგიული ქარხნის გუნდი დაუპირისპირდა. დაძაბული ორთაბრძოლის შემდეგ შეხვედრა ნინოშვილის უბნის გამარჯვებით 6-0 დასრულდა. საპრიზო ადგილზე გასულები სპორტის სამსახურის წარმომადგენლებმა დააჯილდოვეს. მათ თასები გადაეცათ. ძალიან მნიშვნელოვანია ესე ტურნირები, უფრო ახალგაზრდობა შეუწყოს ხელს იმისთვის, რომ რავი, ქუჩას მოშორდნენ და არგია, რავი, უბრალოდ ამინდვა შეგვიშალა ხელი და რავი, მოი გამიმარჯვე და გახარებულები ვართ. თამაში რთული იყო, მითუმეტეს ამინდვას არ შეგვიძლო ხელი, მაგრამ ცოლა იყო, უხარო დავმარცხნით. Პირველად გამოდის მეტალურგიის გუნდი, ასეთ ტურნირზე ძალიან კარგია, რომ სპორტის სამსახური და ძალის ძმა ასეთ რაღაცებს ტურნირზე ატარებს და რა ვიცი, მაყოფილი ვართ. პირველობა გაიმართა წყალს ათხილამურო სპორტშიც. იგი ტრადიციულია და ყოველ წელს იმართება. წყლის სახეობათა სკოლაში 50-მდე სპორტსმენი დადის. პირველობაზე 16-მა სპორტსმენმა იასპარეზა. გამარჯვებულებს თასები გადაეცათ. ეს ორი შეჯიბრება ტრადიციაა ჩვენი სამსახურისთვის, რომელიც ყოველ წელიწად ტარდება. ამ შეჯიბრებაზე გამოვლინდა საუკეთესო სპორტსმენები, რომელსაც გადაეცათ შესაბამისი ფულადი და ფულადი პრიზები და თასები. სპორტის სამსახური მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას სამომავლოდაც გეგმავს.